საღამოში პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ თემა. მე ნანა რობაკიძე ვარ. ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი გახლავთ თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი, ევროპისა და ამერიკის ახალი და უახლესი ისტორია პოლიტიკის მეცნიერების მაგისტრი ვაჟა ქორიძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პოლიტიკური პროცესები ისე მიმდინარეობს, ის რაც მე ახლა წავიკითხე, სტატუსი მაქვს ხედველობაში, საკმაოდ საინტერესოა, მოიცავს ახალ და უახლეს ისტორიას, ევროპისა და ამერიკის, ამერიკაში მიმდინარე პროცესები, დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტება, მისი სიტყვით გამოსვლა, გუშინ საკმაოდ საინტერესო სიტყვით გამოვიდა, და რუსეთთან ურთიერთობებთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი ისაუბრა, ასევე ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა, თუმცა იყო ისეთი, სადაც პასუხები არ გაუწია, მაგრამ ვიდრე აი მიმოხილვაზე გადავიდოდეთ, ძალიან საინტერესოა საქართველოში მიმდინარე პროცესებიც, რომელიც ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალურია. მე სხვადასხვა თემებს გულისხმობ. დღეს ნაციონალური მოძრაობის ბრიფინგი მაქვს ხედველობაში, გუშინ გირჩი და პოლიტიკურ პარტიასთან, პოლიტიკურ ორგანიზაციასთან განხორციელებული აქტივობა, როდესაც სამართალდამცველები შევიდნენ ოფისში და ასე შემდეგ. მანამ ჩვენ ვიცეთ, სხვა პროცესები იყო, თუნდაც რესპუბლიკურ პარტიასთან მიმართებაში, ალასანიას პარტიასთან მიმართებაში. ერთი სიტყვით, საკმაოდ დახუნძლული იყო 2016 და დაიწყო 2017-ც აქტიურად, საკმაოდ აქტიურად. აი თქვენი შეფასებები, ბატონ ვაჟა, რა ხდება ზოგადად პოლიტიკაში? ალბათ საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესოა თქვენი ანალიზი, თქვენ რა ინტერპრეტაციას გააკეთებთ ნაციონალური მოძრაობის დღევანდელ ბრიფინგთან დაკავშირებით. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ დაუკავშირდი, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაციას. ისინი არ იმყოფებიან ქუთაისში და მომავალ კვირაში აუცილებლად მოგვეცემა იმის საშუალება, რომ თავად ახსნან, თუ როგორ გააგრძელებენ მუშაობას ქუთაისში, ქუთაისის ორგანიზაცია რა მიმართულებით იმუშავებს. გისმენთ. დიახ, დიდი მადლობა ბატონო ნანა პირველში მოწვევისთვის. მივესალმები ტელემაყურებლებს. მიულოცავ შობა ახალ წელს, რომაც ჩაიარა და ჩვენთვის ნამდვილი შობა, ნამდვილი ახალი წელი 14-ში არის. დიახ. მე როგორც ქუთაისელის, ქუთაისელი ჩემ ქალაქს, ხო, დიდი სიყვარული, რომელიც თბილისში ვარ, ეყადა ბევრი ჩვენი ანატოლი წასული არის, თუმცა ძალიან სასიამოვნოა, რომ მოვიწექე იმ საშუალება, რომ ქუთაისის ტელევიზიის მეშვეობით, ივნის მეშვეობით ამ გარკვეულ თემატიკაზე ვისაუბროთ. დიახ. ანუ რა შეიძლება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას, ნუ პოლიტიკური დუღილის ტემპერატურა მუდმივად მამუდმივად მაღალი არის, ეხა საქართველოში ალბათ არც ერთი ეტაპი არ გვახსენდება ჩვენ 90-იანი წლებიდან მოყოლებული, რომ ყოველთვის ეს სანახაობა არასდროს არ აკლია ქართულ საზოგადოებას. თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში განხორციელებული და მიმდინარე პროცესები, რაც არის თავიდან შეიძლება დაგვრჩენოდა, ისეთი, რომ ერთ-ერთი პარტია პრეცედენტი არსებობს ფაქტობრივად ქვეყანაში, რომელმაც ხელისუფლების დატოვების შემდეგ ასე თუ ისე პარტიის შენარჩუნება შეძლო. თუმცა ისე წავიდა და უკვე 2016 წლის ბოლოს, რომ ფაქტობრივად ეს პრეცედენტიც ვერ შედგა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისევ ერთი და იგივე მოჩადებულ წრეზე ვტრიალობთ, თუმცა ამას შეიძლება სხვადასხვა მეცნიერული ახსნაც ჰქონდეს, რატომ ვერ ყალიბდებიან პარტიები საქართველოში და პირველ რიგში პოლიტიკის მეცნიერება, რომელიც თქვენ ახსენეთ და რომელიც მაგისტრის ხარისხს დავიჩემებ. ამ შემთხვევაში ამას უცხოანაირი ანალიზი ჭირდება და სიამონები შეიძლება ამ თემატიკის გაშლა. თუმცა როდესაც ადრე გვეკითხებოდნენ და ხშირად ქონია ჩვენ საუბარი ან უნივერსიტეტის სივრცეში, ან უბრალოდ ჩვენ თანატოლებთან და მეგობრებთან, რომელიც ისევე ამ დარგს სწავლობენ, ხშირად ფაქტობრივად ჩერდებოდით, ერთ აზრზე მივდიოდით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად რაც თავი მახსოვს და რაც წამოვიზარდე, იმიტომ რომ მე 92-იანი ვარ, ხო, დიდი ასაკი ჩვენ არ აგვაქვს, ჩვენ თანატოლებს არასდროს არ ყოფილვარ ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი და მათ შორის არც დღეს, იმიტომ რომ სოციალური შეხედულება ქონდა. თუმცა ქვეყნისათვის, როგორც ასეთი, დრო არის ჩამოყალიბდეს პარტიები ინსტიტუციონალურად და ამ შემთხვევაში თუ კი რაღაცას შეიძლება ამ სიტუაციაზე ბალიშიკობდი, ასე რომ ვთქვათ, და არა გულშემატკივრობდი, ისიც ქვეყნიდან გამომდინარე, რომ სამართალი უნდა აღსრულებულიყო, ყველა ის დამნაშავე პირი უნდა ყოფილიყო დასჯილი კანონის ფარგლებში. თუმცა რაც შეეხება ზოგადად პარტიული ინსტიტუტს, თუ კი პარტია ახერხებს იმას, რომ მან
თავისი ელექტორატი შეინარჩუნოს და დარჩეს პოლიტიკურ ასპარესზე და ისევე ის პრეცედენტები არ განმეორდეს ქვეყანაში, რომ ხელისუფლებიდან მიდის პარტია და ის მუდმივად იშლება, შემდეგ მოდის ქაოსურად შექმნილი გარკვეული ერთი ჯგუფი, რომელიც ხელისუფლების ხელში ჩაგდების შემდეგ ახერხებენ პოლიტიკურ პარტიას ჩამოყალიბებას და იქ შემდეგ მიდის მაგათი ორგანიზება და ინსტიტუციად ფორმირება, თუმცა ხელისუფლებაში ეს ვირასოს ვერ ხდება კარგად, იმიტომ რომ ხელისუფლების დაკარგვის შემდეგ უკვე ვიცით რა პროცესი მიდის. თუმცა ამას ამ თვალსაზრისით ვემხრობოდი, რომ თუნდაც ერთი პრეცედენტი მაინც ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობის სახით, თუმცა არა ინფორმატით, რასაც ისინი წარმოადგენდნენ, იმიტომ რომ ხალხმა თქვა უარი და იმიტომ უთხრა უარი, რაც ჩვენ კარგად ვიცით და საზოგადოებას ყოველთვის ჩელობდა და დღესაც ჩელობს ამ პროცესებს. რაც მიდის პროცესი, შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ ეს არ იყო მარტო დღევანდელი ხო 2017 წელს ან კი გულალას გამოსვლის დროს დაწყებული გარკვეული პროცესი, იმიტომ რომ არჩევნების პერიოდი თქვენ ნაციონალური ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ბლოკად იყო დარეგისტრირებული და არ არის კონკრეტულ პარტიად. აი რაც დაერქვათ ეხა თანამედროვე ევროპული საქართველოს. ევროპული საქართველოს ისტორია. თუმცა დღეს არ დაშღერებულა ეს სახელწოდება გუშინ. ბლოკად იყო. ანუ ეს პროცესი ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ იყო გაცილებით ადრე დაგეგმილი და დაანონსებული, ვიდრე მაგალითად ჩვენ მივიჩნიოთ ეხა ბოლოს რადგან გახმაურდა. ანუ ამის გამოხატულება ნამდვილად არ არის. ამიტომ ჩვენ უფრო ამის ძირი შეიძლება სადღაც იქ შეიძლება სუფთა პოლიტიკურ კულუარებშიც წყდებოდეს ეს ამბები და პოლიტიკა ისეთ თემა არის, რაც ჩვენამდე მოდის ინფორმაცია ერთი არის და ჩვენ დონეზე, უფრო დაბალ დონეზე და რაც მაღალ დონეზე წყდება და ვინც წვიდავს ამ რაღაცებს, იმათ უფრო მეტი ინფორმაცია აქვს და ისინი ამზადებდნენ როგორც ჩანს ამ სიტუაციას ალბათ. ამზადებდნენ რისთვის? ამზადებდნენ იმისთვის, რომ ორ რაღაცას გამოყოფ. ერთი არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობა გადავიდეს კონსტრუქციულ ოპოზიციის რეჟიმში, ოპოზიციურ რეჟიმში, რომელიც ქვეყანას აბსოლუტურად წაადგება, მაგრამ წაადგება იმ თვალსაზრისით, თუ ისინი გარკვეულ ტვირთს აიღებენ წინა 9 წლიანი მართველობით, ვინც კონკრეტული პირები, ვინაც დააშავა და პასუხისგებლობა მიუძღვით გარკვეულ საკითხებზე, ისინი აგებენ კონკრეტულ საკითხებზე პასუხს, მაგრამ თუმცა როგორც ასეთი პარტიის დარჩენა ამას ვეთანხმები კიდევ ეს ერთი თქვი, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა რო გადაიქცეს გარკვეულ სატელიტ პარტიად, ამას არ ვეთანხმები, თუმცა ამის დიდი იმედიც არ მაქვს, რომ ეხა ნაციონალური მოძრაობის კინდა სხვა პარტიაში გადაბარდნენ გარკვეული წევრები და კიდე იქ დარჩნენ, თითათ არ ამგონია რომ სატელიტად შედგეს ეს ხალხი, იმიტომ რომ ლიდერული თვისებით მახასიათებელი ბევრი, საკმაოდ ბევრი პიროვნება ყავთ პარტიაში, კინდა ეხა გამიჩნდა პარტიას, რომელიც უგულავას და ფოკერიას ფარი, რომელიც გამიჩნდა, კინდა რომელიც იქ რჩება. თუმცა იმეც ვიტოვებ მაინც, რომ არ მოხდება მათი შევიწროება იმ ხრივ, რომ ისინი გადაიქცნენ სატელიტ პარტიად, იმიტომ რომ როგორც ასეთი ჩვენ ბაზარი კონკურენტუნარიანი უნდა იყოს და ჩვენ თუ რამე შეიძლება მივახციოთ ამ ქვეყანაში და რამე შეიძლება განვითარდეს ამ ქვეყანაში პოლიტიკის კუთხით, ეს არის კონკურენტუნარიანი პოლიტიკური გარემოს შექმნა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ახალგაზრდები ვართ და ვინ წავა პოლიტიკაში, ვინ არ წავა პოლიტიკაში, ეს საკითხია, მაგრამ სანამ დამოუკიდებელ საქართველოში დაბადებული და აღსდილი თაობა მოესწრება იმ პერიოდს, რომ ისინი შეძლებენ გადაიბარონ სულთა ახალი ხედვით და მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩამახიშვილში მიუხედავთ იმისა, ჩვენ ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით იდეოლოგიურად ერთმანეთს, მართლა აქვს ქვეყანას იმის იმედი, უნდა ქონდეს ქვეყანას, რომ მოდიან ის ახალგაზრდები, რომელიც აბსოლუტურად სულ სხვა ხედვით გადაიბარებენ ქვეყანას და აბსოლუტურად სულ სხვა ხედვით ააგებენ პოლიტიკურ პარტიებს, რომელზეც ჩვენ შევიძლია ვიბრძოლოთ შემდეგ. თუმცა მანამდე, სანამ ეს მოხდება, მანამდე პოლიტიკურ ბაზარზე ჩვენ ჭირდება კონკურენტუნარიანი გარემო და არა თუნდაც ერთ პარტიაზე ან ერთ პიროვნებაზე დაფუძნებული ისეთი ინსტიტუტები, რომელიც ჩვენ მთელი დამოუკიდებლობის პროცესი, რაც საქართველოს დამოუკიდებელია, ქვაქ მოცემული ამ პოლიტიკურ ბაზარზე. გასაგებია. ბატონ ვაჟა, მე ფაქტობრივად დავასრულებ ამ თემაზე საუბარს, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა ციტატა, რომელიც დღეს გიგო გულავამ ბრიფინგზე განაცხადა. ეს პარტია არ შექმნილა მიხეილ სააკაშვილის მიერ, ის იყო თავმჯდომარე, თუმცა პარტია შექმნა ბევრმა ძლიერმა, ასევე თავზე ხელახვებულმა ადამიანმა და საქართველოს პრობლემა არის ბიძინა ივანიშვილი, მიხეილ სააკაშვილი არის თავისი თავის პრობლემა და ჩვენი ტკივილი. ეს ადამიანი აღარ ასხივებს ლიდერობას, როდესაც მანქანა დაკარგავს ფუნქციას და გიყვარს ანტიკვარად უნდა დააყენო, ან თუ გაწუხებს ჯარჩი უნდა მოისროლო. ეს არის გიგი უგულავას სიტყვები და აცხადებს, აი ამის შესახებ ამბობს თავისი თანამებრძოლი წლების მანძილზე, მან ასევე აღნიშნა, რომ ათეული წლების მანძილზე ის და მიხეილ სააკაშვილი იდგნენ გვერდი გვერდ. აი
თანამებრძოლის შესახებ ამბობს ამ სიტყვებს. დიახ, თქვენი კომენტარი, რატომ დიახ, მე არ მინდა სხვა სიტყვები გამოვიყენო, რომ არ ვიცი ხა, რა შეიძლება ამ საკითხზე ფას ყველაფერი ნათელი არის, თავიდან დაიწყო. რატომაც დაიწყო და ნიადაგი რატომაც იყო ამ კონფლიქტის და ამ გაყოფის იყო მიხეილ სააკაშვილის ფიგურა, რომელიც საბოლოოდ ვერ გაერკვია, ხო უკრაინაში უნდა ყოფილიყო დარჩეს პოლიტიკურ ასპარეზზე და ამერიკას პრობლემა შეექმნა და თუ აკაც ჩამოსვას ვერ ახერხებს და აკაც ანუ ერთი გასრული თორი კურდღელი ისაჭერა. ანუ პრობლემა არის მიხეილ სააკაშვილში, ბატონო აშა. პრობლემა მიხეილ სააკაშვილში უკვე ჩანს, რომ მაგალითი აჩვენებს თუ როგორ უნდა მოქცეულიყო, არ უნდა მოქცეულიყო ფაქტობრივად სააკაშვილს უნდოდა ალბათ შეინარჩუნებია და რა თქმა უნდა უნდოდა რომ საპატიო თავმჯდომარე თუნდაც დარჩენილიყო და არ აირჩია სხვა თავმჯდომარე, თუმცა კიდევ ერთხელ ვახსენებ, რომ იქ არიან ბევრი სხვა ლიდერები, რომლებიც შეიძლება ფიქრობენ, რომ არანაირად ნაკლები არ არიან მიხეილ სააკაშვილზე და ლიდერულმა მანიამაც შეიძლება განაპირობა ის, რომ მიხეილ სააკაშვილის ერთპიროვნული მართველობა და ბატონობა იქ ვერ აიტანეს გუნდის შიგნით. თუმცა სააკაშვილის ყველაზე დიდი მინუსი ალბათ ამ განმოსახედიდან შეიძლება იყოს, რომ ანუ ასე რომ ვთქვათ, ის ელოდებოდა მაგალითად ან უკრაინაში გამოვიდოდა საქმე და იქ მიაღწევდა წარმატებას და ან თუ არა და ყოველ შემთხვევაში პარტიას მაინც დაიკავებდა საქართველოს ნაციონალური მოძრაობის სახით. თუმცა საბოლოო ჯამში არ ვიცი რა გამოდის ალბათ, არც იქეთ ვერც იქეთ ვერ აღწევს დღესდღეობით ამ ეტაპზე წარმატებას და ვერც საქართველოსიც ფაქტობრივად მისი მოქმედებები, თუმცა ეს პისი მოქმედებებია და რა შეეხება თანაგუნდელების პოზიციას ბატონო აშა ამ შემთხვევაში? ну натели არის რომ ფაქტობრივად არ ვიცი მთლიანია ხა თქვენს დაინახავდით რომ მთელი ლიდერთა გუნდი ფაქტობრივად გადაბარდა ახალ პარტიაში ფაქტობრივად მთელი ლიდერთა გუნდი რომელიც თქვენ ახსენეთ რომ ის 2002 წლიდან მოყოლებული რომელიც ის ახალგაზრდა რეფორმატორები ერქვა და შემდეგ შეწინილი ისინი გამოიყო ამ პარტიას და ალბათ ნაციონალურ მოძრაობაში ვიხარჩება, არ ვიცი, აბა გავიხსენოთ ვინ არის სხვა ისეთ ლიდერი. გასაგები. გასაგებია, კარგით, რადგანაც ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლები დღეს არ არიან ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში, მე მხოლოდ აი ამ ორი კითხვით შემოვიფარგლე. რა შეეხება პრემიერ-მინისტრის მიერ დაანონსებულ 2017 წელს, მე არაერთხელ მქონდა საუბარი 2017 წლამდე, როდესაც დაანონსა მახალწლებამდე ბატონმა გიორგიმ, რომ 2017 წელი იქნება გაცილებით უკეთესი და კარგი, მან ეს სიტყვა გამოიყენა. საინტერესოა თქვენ რა მოლოდინები გაქვთ ამ თვალსაზრისით? მე ჩემი მოლოდინები ალბათ როგორც ალბათ მთელი ქვეყნის რაღაც გარკვეული უმრავლესობის მოლოდინებს ემთხვევა, იმიტომ რომ მოლოდინები უკეთესი ნამდვილად არ მაქვს და მათ შორის ხალხის ალბათ სწორი არის, რომ მოლოდინები არ არსებობს უკეთესი, თუმცა ეხა პრემიერ-მინისტრს რა გათვლა აქვს და სახელისუფლებო გუნდს კონკრეტულად რა გათვლა აქვს, როდესაც ასეთი ინოვაციური რაღაც შემოგთავაზა, რაც ართული ასატანი არის ფაქტობრივად საზოგადოებისთვის. შემდეგ მაგალითად ჩემი შტაბი შეიძლება შემიძლია გითხრათ, მე ეკონომისტი არ ვარ, თუმცა როცა უსმენდი პრემიერ-მინისტრის გამოსვლას, პირველი გამოსვლა თავრობის თომაზე, როდესაც გააკეთა აქციის მატებასთან დაკავშირებით, პირველი ადამიანის შეგრძნება იქნებოდა ის, რომ გასაჭირი ხშირად კრავს თელერს. მაგრამ მე მოველოდი ამავდროულად კიდევ ერთ კონკრეტულ საკითხს, რომ ეს პრობლემების აღმოფხვრა და მსგავსი ქამრების შემოჭერა შეიძლება დაწყებულიყო პირდაპირ სახელისუფლებო გუნდიდან ან მაღალი ჩინოსნებისგან, რომლებთაც აქვთ გარკვეული პრივილეგები, თუნდაც ხელფასები, თუნდაც გარკვეული დანამატების თუ რაღაც რაღაცების სახით. ანუ ეს უკვე ჩემი აზრით უკვე აწინ მოხდება ესეთ პრეცედენტები და ეშვება ამაზე უნდა იყოს კისერი გამოხმაურება საზოგადოებისგან, იმიტომ რომ როცა საზოგადოებას ეუბნებია რომ თქვენ უნდა გაიჭიროთ, მაშინ საზოგადოებაში შედის აბსოლუტურად ყველა ფენა, მისი სოციუმის აბსოლუტურად ყველა სეგმენტი, დაწყებული მთავრობის პირველი პირიდან დათარიღებული ჩოლებრ მოქალაქამდე და თუ იჭიროს ყველა, აბსოლუტურად ყველა უნდა გაიჭიროს. თუმცა მე კიდევ გავამახვილებდი ყურადღებას რაზე, როდესაც იმპორტ-ექსპორტის ბალანსი არის საუბარი და ჩვენ ვიცით, რომ დიდი იმპორტი აქვს ქვეყანას დაახლოებით 80%, ანუ შეიძლება მეტი, ამაზე სადღაც მე მგონი დაახლოებით ეგ სტატისტიკა უნდა იყოს. ანუ თავისთავად თანხა ლარი გაედინება ქვეყნიდან და იმიტომ დოლარში ხდება ყველაფერს ვაჭრობა და ლარი უფასურდება რეგიონალური ფაქტორების თავისთავად ახდენება უნდა, ეს გასაგებია. თუმცა ამის ბალანსი ჩვენ ხო ადგილობრივი წარმოებით უნდა დავარეგულიროთ. არავინ არ ახსენებს დღეს გამოსავლად, რომ შეიძლება ჩვენ წარმოება დავაყენოთ პრიორიტეტად.
ჩვენ შეგვიძლია ესე იგი ვამბობთ რომ შევამციროთ იმპორტი, თუმცა იმპორტი შევამციროთ და იმპორტი ჩვენი იმპორტი რომ ექსპორტს გაუთანხმოთ, ფაქტობრივად თავჩებით არ ვიცი მაშინ ყველანაირი მოთხოვნილება, კვების მოთხოვნილებას, ელემენტარული მოთხოვნილება უნდა შევიმციროთ და დაურჩებით ალბათ გადავიქცევით ერთ-ერთ ისეთ ადამიან საზოგადოებად, რომელიც ყველანაირი ფუფუნებას შეიძლება ერთ-ერთი დაბალი ტომის საზოგადოების თვალით უყურებდეს. ამიტომ თავი რაც არის, ეხა ხშირად გამოდიან სოგნი და ამბობენ რომ ლიბერალები ამბობენ მაგალითად რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ მეტი და ინვესტიციებში გამოსავალია. ეხა დღეს სოციალისტები შეიძლება დაიზახონ და თქვან რომ მაგალითად შრომის კოდექსი მივიღოთ და გამომუშვებესოთ, იმიტომ რომ ხალხს ან უჭირს და ეს ბიზნესმენები და კაპიტალისტები პირდაპირ ექსპლუატაციას უწევენ მუშებს. მაგრამ ჩემი აზრით არავინ არ ამბობს, რომ თრიანი შიდა პროდუქტი ჩვენ დავით შეიძლება დავითვალოთ ქვეყანაში, მაგრამ თრიანი ეროვნული პროდუქტი არ გვაქვს ქვეყანაში. ეს რას ნიშნავს? თრიანი ეროვნული პროდუქტში ითვლება რა წარმოებს ქვეყნის შიგნით. და ადგილობრივი ბიზნესის, ადგილობრივი ქართული ბიზნესმენების ნაწარმოები რა არის? ანუ ადგილობრივად რა რჩება არა მარტო ხელფასების გაცემის მიზნით, არამედ თლიანად ის ინვესტირდება თუ არა ადგილობრივი მოგება ისევე ადგილობრივ ბაზარზე. და თლიანი შიდა პროდუქტი არის, როდესაც მაგალითად ყველაფერი ითვლება თლიანი წარმოება, პროდუქტი რაც აქვეყანაში ეს შემოსული უცხოური ინვესტიციების არის ქართულად ძირითადად გაკეთებული, ანუ ეს არ გვაძლევს არანაირ ამის. როდესაც სოფლის მეურნეობაში ვერანაირ აგრარულ პროდუქტს ვერ ვაწარმოებთ, როდესაც ელემენტარული სხვა მხრივ, ელემენტარული კუთხით ვიზახე, რომ არანაირ წარმოება არ გვაქვს. შესაბამისად, ეს ეკონომიკურ სიმდიდრეს და დოლარს ვერ დააგროვებს და სხვადასხვაგვარი ამის კონცეფცია იყო ჯერ კიდევ ჩვენ ადრე 19 საუკუნეში, როდესაც ილია ჭავჭავაძემ ჩამოაყალიბა ხოდაბუნების სისტემა, კოოპერატივების სისტემა. და მან თქვა, ამბობდა რომ საქართველოს ყოველთვის მიწის და გუთნის ქვეყანა დარჩება რაც უნდა ჩვენ ინოვაციური ეკონომიკაზე გავაკეთოთ აქცენტი. პირველი ამოსავალი პრინციპი შეიძლება იყოს ჩვენთვის ეს და აუცილებლად ამას უნდა მიექცეს ყურადღება. თუმცა ეს არის ძალიან რთული საკითხები. ეხლა ჩვენ მარტივი არის რომ ინვესტიციები გავაკეთოთ კარები და თქვათ რომ შევოდით და მერე თავი ვიმართოთ იმით რომ ეკონომიკა არ გვიდგას ფეხზე, იმიტომ რომ ინვესტიციები არ შემოვიდა, მაგრამ ეს ძალიან მარტივი არ, რადგან ჩვენ კაპიტალი არი უსრავი ქონება გვაქვს და ყველაზე მარტივია ხო? ერთ-ერთი მთავარი პრობლემა აქ, რაზეც თქვენ საუბრობთ და წარმოების გახსნა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმოება. ამოქმედება, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, უფრო სწორად საკითხი, უმთავრესი არის ბაზარი, გასაღების ბაზარი, არ მხოლოდ ადგილობრივი ბაზარი მაქვს ხელმძღვანელობაში, ეს უნდა გავიდეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ და თუ კი ამას მიეცა სისტემური და რაღაც ისეთი ჯაჭური ხასიათი, მაშინ აუცილებლად უნდა გქონდეს მოძებნილი ბაზარი. ასოცირების ხელშეკრულების თანახმად ჩვენ ვიცით რომ ბაზარზე თუ გაიტან პროდუქციას, უნდა პასუხობდეს ყველა ნორმებს, რაც ასოცირების ხელშეკრულების თანახმად არის დადებული. ხო, ამიტომ ეს ყველაფერი არის რაღაც მთლიანობაში ერთმანეთთან ბმულში არის და მე მგონი ალბათ სახელმწიფო ნება და ყველას დიახ, ამ შემთხვევაში ხალხი, მაგრამ თუმცა ერთი რაღაც ჩვენ გვჩება ფედერალები და ხშირად ჩვენთან სეზონურად ხდება დაკმაყოფილება გარკვეული პროდუქტების, რაც არ შეფოთის იმპორტული საქონელი არ არის სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე ამბობთ. თუმცა არის სეზონების ამთვის პერიოდი, მაგალითად იმ როცა რაღაც მოდის სოფლის მეურნეობის პროდუქციაში, როდესაც ჩვენ შემოგვაქვს ეგეთ. ანუ ჩვენი ბაზარიც კი არ გვაქვს გაჩერებული მსგავსი პროდუქციით და შემდეგ ჩვენ უკვე ჩინეთის რაც მიაღწიეს ახლა და ჩვენ ქვეყანამ ნაბიჯი გადადგა, ეს არის ასოცირების რასაც მაგალითად სტანდარტებს ითქოს, თორემ ბაზარი კი ბატონო არის გახსნილი. მაგალითად ჩინეთთან გაფორმდა მსგავსი ხელშეკრულება და ანუ ჩვენ ჩინეთთან შეგვიძლია მსგავსი ხელშეკრულების საფუძველზე მაგალითად სავაჭრო პარტნიორობა ავაწყოთ, მათ შორის ახალი აბრეშუმის რაც ეხა ამ ხელისუფლების ერთგვარი მიღწევა შეიძლება ჩავთვალოთ ამ კონტექსში, საქართველოს მოქცეული არის, ანუ ჩვენ ფაქტობრივად ცენტრალური აზიიდან ჩინეთთან დაწყებული მოყოლებული ცენტრალური აზიაში და შემდეგ დასავლეთით ევროპისკენ ამ ბაზრებზე შესვლა ამ ხრივ შეგვიძლია, მაგრამ ჩვენ კიდმე იმითო გავოსი ხაზი, რომ ჩვენ ინოვაციური ტექნოლოგიებით და გარკვეული რაღაც ინოვაციური ეკონომიკით ვერ შევალთ მაგალითად. ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ მაგალითად მსგავსი საეტაპო გარკვეული პროდუქციით, რაც არანაირ ისეთ დიდ ინოვაციებს არ საჭიროებს, თუმცა ამას უნდა სწორი დაგეგმარება და სწორი მიდგომა, ამას უნდა გარკვეული ერთგვარი ეროვნული
მთავრობა და შემდეგ ამ მთავრობის მხრიდან გადადგმული გარკვეული ნაბიჯები და დამერწმუნეთ, ეს აბსოლუტურად არ არის ესე რთული და წარმოუდგენელი რაღაც, რომელიც არ შეიძლება გაკეთდეს. თუმცა ალბათ გასაკვირად, ჩვენ ახალგაზრდების გასაკვირად, იმიტომ რომ ხშირად ვილაპარაკე, ასეთი რაღაც თემდე არ გაკეთებულა, ნუ ამ მთავრობასა აქ ოპერატივების გარკვეული ცდილობა, თუმცა არც მას მეტი თქვესმის ასეთი რაღაცები არანაირი პიარი ამასთან დაკავშირებით არ კეთდება, როცა სხვა თემატიკები ყველაფერი პიარდება, თუმცა ასეთი რაღაცები უნდა პიარდებოდეს პირველ რიგში. იმიტომ რომ იმპორტ-ექსპორტის ბალანსი, როცა ჩვენ გვინდა მივიღოთ, აი საეტაპო ნაბიჯები შეიძლება დაიწყოს სოფლის მეურნეობის პროდუქციიდან. პიარი რა გაქვთ ხედველობაში თქვენ, როცა რაღაც კოოპერატივი კეთდება და აი ეს ახსენე, რომ აი ქართულა უცნება, მაგალითად კოოპერატივების თემა წამოთქვა. დიახ, არის დაუშვათ რაღაც. მაგრამ თქვენ გინახიათ, მე პირადად არ მინახე, შეიძლება თქვენ ნახეთ სადმე, რომ ტელევიზიაში პიარდებოდეს სკავსი რაღაც და ან გლეხებს მოუწოდებდნენ, რომ ახლა ქართულ გლეხებო, მაგალითად ჩვენ ასეთ პროგრამას ვიწევთ, მაგალითად არის გადამზადების ტრენინგების გარკვეული კურსი, რომ თქვენ ცნობიერება აიმაღლოს და შესაბამისად ეს ხუთკაციანი გაერთიანება შექმნათ და რაღაც გარკვეული პროექტი აწარმოოთ. გასაგებია. ძალიან საინტერესოა, რაზეც თქვენ ახლა საუბრობდით და თითქოს რაღაც გადასვლასავით მინდა გავაკეთო, რაც გადაცემის გადასაწყისში ვთქვი. აი იგივე პრემიერის მიერ დაანონსებული ეკონომიკური თვალსაზრისით 2017 წელი, რომ იქნება უკეთესი და ძალიან კარგი წელი, ის რაზეც თქვენ საუბრობდით და დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტება, ანუ პარალელები რომ გავავლოთ, რა შეიძლება მოგვიტანოს ჩვენ დონალდ ტრამპის პრეზიდენტობამ, მისმა მცდელობამ პუტინთან ურთიერთობების დარეგულირებაში და საქართველოზე როგორ აისახება მათი ურთიერთობები, მათი თანამშრომლობა, აი ამაზე რა შეგეძლიათ რომ გვითხრათ? დიახი, საგარეო ისეთ საკითხს უკავშირდება, რომელიც საქართველოსთვის აბსოლუტურად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის. პირველ რიგში, თუ კი საქართველო დაკარგა ამერიკა მოკავშირის სახით, ან ფაქტობრივად ინტერესში ვერ მოექცა, ან საქართველოს ხელისუფლება ვინც არ უნდა იყოს პასიურობა. რატომ ფიქრობთ დაუშვათ რომ არის ეს შესაძლებელი, თუ თქვენ ვარაუდობთ? არა, ეს შეიძლება იყოს შესაძლებელი დონალდ ტრამპის წინასაარჩევნო განცხადებებიდან გამომდინარე. თუმცა წინასაარჩევნო განცხადებები ხშირად კეთდება გარკვეული ფაზერზე, მარკეტინგულად არის ის გათვლილი, რომ განცხადებები უნდა გააკეთოს და ასე შემდეგ. თუმცა არსებობს მუდმივი ინტერესები ქვეყნების, რომელიც ასე მარტივად არ იცვლება. იმიტომ რომ თქვენ ალბათ ბევრს ეცოდინება, რომ ჩერჩილი თავი და კომუნისტები როცა მოვიდნენ ხელისუფლებაში, მთელი დასავლეთი ებრძოდა, ფაქტობრივად მთელი ამერიკა, ინგლისი იყო ერთ-ერთი მთავარი ფლაგმანი, რომელიც დენიკინის არმია როცა შეიჭრა მაშინ რუსეთში და ფაქტობრივად ჩერჩილი იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე, რომ ის და წითლების მოკავშირეობა ფაქტობრივად ეს არ ვიცი, შეიძლება ვერც ვერავის ეფიქრა, რომ ცხოვრებაში უდესმე ეს მოხდებოდა. თუმცა დადგა პერიოდი და ომი ერთად გადაიტანეს და საბოლოო ჯამში ისინი მოკავშირე იყვნენ ომში. თუმცა მაგალითად შორს ვარ წავიდეთ, იყო მაგალითად ცვიად გამსახურდიას ვარიანტი, შეიძლება ავიღოთ ცვიად გამსახურდიას. ხა ხელისუფლებაში მოსვლის პერიოდიდან ეს დაწყებული განცხადებები, რომ შევადაროთ მაგალითად მის წინა განცხადებებს, სანამ ყველი მაგიდა მოვიდოდა ხელისუფლებაში, იყო აბსოლუტურად სადა დედამიწა სხვაობა აფხაზეთთან მიმართებაში. იმიტომ რომ შესაძაც თავიდან ისამობდა, რომ მაგალითად აფხაზები როგორც ასეთი ეს აფხაზები არიან ჩამოსახლებული ძველი ადიღური ტომები და თუ მათ თვით გამორკვევა უნდათ, ისინი უნდა წავიდნენ ჩრდილო კავკასიაში და გამოირკვენ იქ. თუ არა, მაშინ პატივი უნდა სცენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და უნდა იცხოვრონ საქართველოში, როგორც ქართველი ეთნოსის მხრიდან დაფასებული, შემოშვებული და შემდეგ აქ თანხმობა განცხადებული, რომ ისინი მათ უნდა იცხოვრონ აქ. თუმცა შემდეგ კოდამიანიჭა უზარო აღბაში საბჭოში, უზენაის საბჭოში 28 ადამიანი შეუშა, როცა 26 ადამიანის ადგილი ეჭირას ქართველებს და 11 სოფლებს კონდა თუ სურათ ვახსოვს. ანუ იცვლება, არ არის მაგალითად ჩვენ ვერ განსაზღვრავთ პოლიტიკას, პრაქტიკულ პოლიტიკას, როგორ განახორციელებს პოლიტიკოსი იმის მიხედვით, თუ რა განცხადებები გააკეთა მან წინასაარჩევნოდ. და მე მაინც მგონია, რომ ამერიკის ინტერესი ასე მარტივად პიროვნებებზე არ არის დამოკიდებული, იქ არის მყარი ინსტიტუტები და თუ მაგალითად სიგნებს ეშნის დაუჭერებთ, რომელსაც საჯადრაგო დაფა აქვს ასეთი დაწერილი, ის განარჩევს მაგალითად მსგავს ტერმინებს, არის გეოსტრატეგიული არეები და გეოპოლიტიკური სივრცეები მაგალითად.
და ამ ნაწილში მთელი აღმოსავლეთ ევროპა და კავკასიის ტერიტორია სხვადასხვაგვარი არის ის ტერიტორიები, რომელიც არ უნდა დაკარგოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. თუ მას არ უნდა თავისი აღმავლობა განიცადოს რეგრესი და საბოლოო ჯამში დაუთმოს ასპარესის სხვა ძალებს. ამიტომ ჩემი აზრით არ ველოდებით, არ უნდა ელოდოს ჩემი აზრით საქართველო იმას, რომ ამერიკა თავის ინტერესებს საქართველოში გადაუხვევს და ის საქართველოს დარჩება ამერიკის ინტერესებს ვარგებს გარეთ. თუმცა ამაში საქართველოს ხელისუფლებამ აქტიური წვლილი უნდა შეიტანოს. გასაგებია თქვენი პოზიცია. ზოგადად არჩევნები საქართველოსთვის ნამდვილად არ არის უცხო თემა. ჩვენ რაღაც პერმანენტული არჩევნები გვაქვს ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, ყოველ წელიწადს არჩევნებია, თვითმმართველობის არჩევნები მოდის. საერთოდ რა არის მთავარ მიზეზად რა შეიძლება ჩაითვალოს, როდესაც ამომრჩეველთა ამ შემთხვევაში საზოგადოების განწყობა იცვლება კვეთრად თუ არა ნაწილობრივ მაინც არჩეული ხელისუფლების მიმართ. ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. დიახ, ეგ ძალიან კარგი შეკითხვა არის. პირველ რიგში მივდივართ პოლიტიკური პარტიების არამდგრადობაზე საქართველოში. საერთოდ პოლიტიკური პარტია ხომ იმიტომ იქმნება, რომ ის გარკვეული სეგმენტის, სოციუმის სეგმენტის მოთხოვნებს უნდა პასუხობდეს. მაგალითად, არის მე ხა წინაზე ვახსენე, რომ მემარცხენეები უფრო მუშებს უჭერენ მხარს, მემარჯვენეებმა უფრო ორიენტირება აიღეს თუნდაც ბიზნესის დაცვაზე და მაგალითად უფრო გლეხების დაცვაზე. ლიბერალები უფრო თავისუფალ ეკონომიკას უჭერენ ქვეყანაში მხარს და აბსოლუტურად ჩაურევლობის პოლიტიკას. თუმცა ჩვენ რომ ეს გავითვალისწინოთ, რომ მაგალითად რომ იყვეთ იმ პასუხზე, რომ რატო კარგავენ რეიტინგს ასე მაღალი ხელისუფალში, მაღალი რეიტინგით მოსული პარტიები, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ რა პოლიტიკური პარტიები ყავს ჩვენ სენაზე. ანუ ისინი არ არიან გამიჩნულები ერთმანეთისგან იდეოლოგიურ თვალსაზრისით. ანუ მოდის ერთი პარტია ხელისუფლებაში იკრიბება არა იდეოლოგიური თვალსაზრისით, არამედ ერთპიროვნებაზე არიან დაფუძნებული, მიყვებიან იმ პოლიტიკას და შესაბამისად იდეოლოგიური პლასტარმი ამათ არ გააჩნიათ. როდესაც იდეოლოგიური პლასტარმი არ გააჩნიათ, ისინი ძალიან სუსტები არიან და შესაბამისად იძლევიან წინა საარჩევნო პოპულისტურ დაპირებებს, რომლის აღსრულებაც იმას არ უწერიათ. შესაბამისად მე იმიტომ ახსენე ეს იდეოლოგიური გამიჯნა, რომ ერთმანეთის ცენტრისტები, მემარჯვენეები, მემარცხენეები არ იძლევიან განვითარებულ ევროპაში ისეთ დაპირებებს, არ იძლეოდნენ ყოველ შემთხვევაში და დღესაც ისეთ დაპირებებს, რომელიც აღრევაში მოამსგავს იდეოლოგიურ გამიჯნასთან. შესაბამისად ზუსტად ამაში არის საქმე, რომ ისინი პოლიტიკოსები დღეს პოლიტიკაში მაგალითად არიან, არა პოლიტიკოსები, არა მოდიან ბიზნესმენები, მოდიან ექიმები, მოდიან აბსოლუტურად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც შეიძლება ვთქვათ, რომ აბსოლუტურად არ არიან პოლიტიკის სპეციალისტები. თუნდაც შეიძლება ვთქვათ, რომ პოლიტიკის მეცნიერების გარკვეულ საკითხებში ჩახედული ადამიანები და ასე შემდეგ. ანუ დღეს გვაქვს ასეთი მოცემულობა, დღეს პოლიტიკაში არის რეალური პოლიტიკოსების შიმშილი. და შესაბამისად მოსახლეობას დარჩენილი არის შემდეგ იმედგასრულებული გამოსავალს რაში ხედავთ? გამოსავალს. გამოსავალს ხედავთ ჩემი აზრით უფრო ახალთაობაში და ახალ ენერგიაში და ახალ აზროვნებაში და ჩემი აზრით დღეს პოლიტიკოსებმა, როგორც ადრე ევროპაში დაიწყო 1789 წლიდან, საიდანაც წამოვიდა და გაიშალა მთელი იდეოლოგიური მოძრაობები, ჩემი აზრით საქართველოს დღეს უნდა დაიწყოს ეს ეტაპი, რომ ნებისმიერმა პარტიამ უნდა ითავოს პარტიის შიგნით თავისი იდეოლოგიური თეორიული გარკვეული საკითხების შემუშავება, თუ რაზე უნდა დადგეს კონკრეტული პარტია. უნდა დადგეს პიროვნებაზე, როგორც იყო მაგალითად სვიათ გამსახურდიას დროს ერთპიროვნებაზე იყო ჩამოკიდებული პარტია, იყო შევანაძის დროს არა იდეოლოგია და არამედ პიროვნება აერთიანებდათ, სააკაშვილის დროს პარტიას სააკაშვილი აერთიანებდა და სააკაშვილის წასვლის და რაღაც პრობლემის შემდეგ პარტია დაიშალა მარტივმავრობლებად. ივანიშვილის პერიოდში ივანიშვილზე არის ჩამოკიდებული მთელი ქართული ოცნება და ფაქტობრივად ჩვენ არ გვაქვს პოლიტიკური ინსტიტუტები ქვეყანაში. ეხა რაში დგას საქმე და რაზე უნდა იმუშაოს ხალხმა? ძალიან მოკლედ, ცოტა დრო გვაქვს. უნდა იმუშაოს პარტიებმაც თვითონ, რომ შეიმუშაოს თავიანთი იდეოლოგიური კონცეფცია, რომ საბოლოო ჯამში წინა საარჩევნოდ ბიზინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ირაკლი ელასანია და თავისუფალი დემოკრატები და მსგავსი პარტიებს აღარ იწერონ სახელები და პარტიები დადგნენ ინსტიტუციონალურ დონეზე და გააგრძელონ ფუნქციონირება ლიდერების გარეშე და ლიდერების მონაცვლეობით
და არა ლიდერებზე ჩამოკიდებულ სისტემებზე, როგორც დღეს გვაქვს მოცემული. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მოსაზრებისთვის. ამოიწურა ჩვენი საეთერო დრო ფაქტობრივად. მე მინდა შევახსენო ტელემაყურებლებს, რომ თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი და ასევე პოლიტიკის მეცნიერების მაგისტრი ვაჟა ქორიძე იყო გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი.